9 აპრილისადმი მიზუმლი ღონისძიება გაიმართა ნომერ 19 საჯარო სკოლაში. უფროს კლასელებმა 28 წლის წინ მოხდა ტრაგედიაზე მის წინამორბედ მოვლენებსა და შედეგებზე ისაუბრეს. დღევანდელი ღონისძიება ჩვენი ეძღვნება 9 აპრილს. 9 აპრილი ჩვენთვის რო ეს არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი დღე, დამოუკიდებლობის დღე და ჩვენ ყოველთვის აღვნიშნავთ ხოლმე აი ამ დღეს და დღესაც არ არის გამონაკლისი და ქალბატონი ალა თავის კლასთან ერთად რა ვიცი შეძლების დაგვარად აღნიშნავს აი ამ დღეს, ამ ლამაზ დღეს და მე მინდა რომ ყველა ახალგაზრდა მიცოდეს თუ რაოდენ მნიშვნელოვანი არის 9 აპრილი ქართველებისათვის. 11 კლასში შევისწავლეთ ისეთი მწერლები, რომლებიც მთელი თავის სიცოცხლის განმავლობაში იბრძოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის, ამიტომ აუცილებელი იყო ჩემი აზრით ამ ღონისძიების ჩატარება. თითოეულმა ჩვენგანმა, მე-11 კლასელებმა გამოვხატეთ სურვილი მასთან დაკავშირებით, რომ გაგვეკეთებინა ეს ღონისძიება. პატივი მიგვეძღვნა იმ გმირებისთვის, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ და მთავარი მიზანია, რომ არ მიეცეს ეს ხალხი დავიწყებას და მომავალმა თაობებმა იგრძნონ ამ ადამიანების წვლილი ჩვენს დღევანდელ ცხოვრებაში.